ახალმოსული ადამიანი ტკივილებით, უსამართლობებით დამძიმებული მოდის და სუსხვის ცოდებზე ლაპარაკობს. ვერაბოლოს ხუმრობით ვეუბნები ხოლმე, რომ აი შენ ამის და ამის, ნუ შენ ოჯახის წევრების ვიღაცების აღსარება მითხარი, ძალიან კარგია. ეხლა მოემზადე შემდეგ შენი აღსარებისათვის. მაგრამ როდესაც ადამიანი დიდი ხანია უკვე მრევლის წევრია და მოდის აღსარებაზე და ისევ სხვას ხედავს. და ეს არის კატასტროფული მდგომარეობა და მაშინ მაქვს ხოლმე განცდა, რომ მაშინ რისთვის ვლაპარაკობთ. რა აზრი აქვს იესოს ლოცვას? თუ შენ სიმდაბლისკენ არ მიისწრაფი, იმიტომ რომ იესოს ლოცვის უპირველესი ნაყოფი. აი ჩვენ რაღაცა ხიბლი, იესოს ლოცვამ ხიბლი იცის. საერთოდ იესოს ლოცვამაც შეიძლება ხიბლი ჩაგაგდოს, ზიარებამაც, მამაოჩვენომაც და ყველაფერმაც. მაშინ, როდესაც ლოცვისაგან ელოდები რაღაცას. აი მაგალითად რას ელოდები, რომ რაღაცა ნიჭები მიიღო, რაღაცა სულიერად გაიზარდო, თუნდაც რაღაც სასწაული მოგიხდინოს, თუნდაც რაღაც პრობლემა მოგიგვარდეს. აი რაღაცა პრობლემა, ილოცე მოგიგვარდა, ვა, ვილოცე კიდე მომიგვარდა. ეხლა ვიღაცას პრობლემაა, გინდა ვილოცე შენთვის. ხო, ვილოცე მოუგვარდა. ეს თქვენგონად ხიბლის წყარო არ არის? ასე იბადებიან ის გონება შეშლილი ადამიანები, რომლებიც ეკლესიის წიაღში ხანდახან სექტებს აყალიბებენ. ასე იბადებიან ასეთი ადამიანები. არადა ლოცვის мотиваცია, როცა ლოცულობ რა არის? შემიწყალე. მადლობა ღმერთს, სიტყვები დაგვიდეს წმინდა მამებმა, შემიწყალე. ხო, სხვა არაფერი ხო არ უთქვია, შემიწყალე. ადამიანი ლოცვის დროს მხოლოდ იმას უნდა ელოდებოდეს, რომ აი შეწყალებული იქნას. რომ უფალთან იყოს და შეწყალებული იქნას. და აი ავაზაკის ლოცვა, რა ავაზაკი იმასაც კი არ ეუბნება, ჯვარცმული ავაზაკი შენთან მამყოფეო, მაგასაც არ ეუბნება, მომიხსენეო, ეს ეხლა ჩვენ ვიცით რომ ეს ერთ და იგივეა, უფლის ხსოვნაში თუ ხარ უფალთან ხარ, მაგრამ იმან ხო ამდენი ღვთისმეტყველება არ იცის, სიმდაბლით იმასაც ვერ ბედავს, შენთან მამყოფე სამოთხეშიო, მომიხსენეო. აი და ამან შეიყვანა ჯორღმულიდან ამოვიდა და სამოთხეში შევიდა. წარმოიდგინეთ. აი ამ სიმდაბლემ იესოს ლოცვის უპირველესი ნაყოფი, ზიარების უპირველესი ნაყოფი, ეკლესიური ცხოვრების უპირველესი ნაყოფი თუ სიმდაბლე არ არის. რამდენი წელს გაგიტარებია, სულ ტყუილად გაგიტარებით აქ. სიმდაბლე რა არის? სიმდაბლე თუ გვაქვს, ეს არ მოგცემს საშუალებას იოტის ოდენაზეც კი ვიღაცაზე გავღიზიანდეთ და წარბი ავწიოთ. იოტის ოდენაზეც განვიკითხოთ, შეურაცხყოფა მივაყენოთ და განაჩენი გამოუტანოთ ჩვენს გულში. ამის საშუალებას სიმდაბლე არ იძლევა. ჩვენ ამას სულ ვაკეთებთ, ესე იგი ჩვენ სიმდაბლე არ აგვაქვს. სიმდაბლე არ აგვაქვს, მაშინ ჩვენ ლოცვას, ჩვენ ზიარებას, ჩვენს ეკლესიურ ცხოვრებას ნაყოფი არ გამოაქვს. რა ვქნათ გამოვხიზლდეთ. თორე საშნელი სამსჯავრო დადგება ჩვენთვისაც. და ნახეთ რა უცნაურია, ჩვენ ხო აქ ჭრელი ვართ. 1000-ნერი ხალხი ვართ. ნახეთ რა მოხდება, შავი და თეთრი. ციკნები და ცხვრები მორჩა. ეს ჩვენი სიჭრელე არაფერს არ გვიშველი, ის თლაც ცუდი ხო არ ვარ. კარგი არა ვარ, მაგრამ თლაც არ გვიშველი, შავი და თეთრია. შავი და თეთრი.